Dimitri Shevardnadze იყო ნამდვილად ქართული კულტურის და ხელოვნების მებაირახტრე. Ფერწერი, გრაფიკოსი, სამუზეუმო საქმის ფუძემდებელი, საქართველოსი კურატორი, ქართულ ხელოვანთა საზოგადოების ფუძემდებელი, რესტავრატორი. ერთ-ერთი კაცი იყო, ვინც სამუზეუმო საქმე იცოდა. Პირველი კულტურის მენეჯერი საქართველოში, თუ კი გადავხედავთ მის საქმიანობას, ის ფარავს აბსოლუტურად ყველა იმ ოპერაციულ სისტემას, რომელიც დღეს ამუშავებს არტ ინსტიტუციებს, საგანმანათლებლო მიმართულებაზე, კოლექციების მართვაზე, დაცვა აღრიცხვაზე, ხედვაზე, საგამოფენო პოლიტიკის. Დაიბადა ოზურგეთის რაიონში, სოფელ ბახში, 95 წელს. იყო ძალიან თავმდაბალი ევროპული ტიპი. რაღაცნაირი აქვს ბანტით. ჰყავდა ერთი და და ერთი ძმა. დიმიტრის პირდაპირში თავმომავალი არ ყავდა. ძაშუმა მიდაშულები იყვნენ დიმიტრი და ბებია, თავიდანვე ხატავდა, როდესაც სკოლა დაამთავრა, დაფინანსება მოიპოვა და სწავლობდა მიუნხენში. 1907 წელს დიმიტრი შევარდნაძე ჩაირიცხა მიუნხენის აკადემიაში. ეს იყო ქალაქი, რომელსაც ჰქონდა ხელოვნების და კულტურის ცენტრის სტატუსი. იტო ჩამოდის მიუნხენიდან ძალიან განსწავლული და სამუზეუმო საქმის მცოდნეც. ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის ეროვნული გალერეის დაარსება აი ამ შენობაში. ის ეროვნულ გალერეას სწორედ ეგრეთ წოდებულ დიდების ტაძარში გახსნეს, სადაც დღესაც არის და რომლის სახელიც საპატიო თქვია ამ ეროვნულ გალერეას. ეს იყო რუსეთის სამხედრო ისტორიული მუზეუმი. დიტო აქ დასახლდა უკვე 17 წელს, რომ არავის დაეკავებია ეს შენობა და ამ დროს მიდის მოლაპარაკება ხელისუფლებასთან და 20 წელს ეს მისი და მხატვრების ოცნება ახდა და გალერეა იხსნება უკვე ოფიციალურად 1920 წლის თებერვალში. 4 საშტატო ერთეულით გაიხსნა გალერეა. ის არის ერთდროულად დარაჯიც, დურგალიც და რადგან ახლა ამის დარაჯის ფული არ ქონდათ, ქეთო მაღალაშვილი იხსენებს, რომ ის დარაჯობდა ამ საკანძურს ხამეთ. შემოსულა მხატვარი და დიტო იყო ცოცხი, გვიდა გალერეას, ეძებს დირექტორს და დიტო გაყვება საკუთარ კაბინეტში, დებს ცოცხს, ჯდება თავის მაგიდასთან და შემდეგ ეცნობა მას როგორც დირექტორს. გალერეაშიც მუშაობდა ქეთევან მაღალაშვილი, მასთან ერთად წინვალე მხატვარი. მათ უყვარდათ ერთმანეთი. მიუნხენიდან დაბრუნებული დიმიტრი შევარდნაძე არსებს ხელოვანთა გაერთიანებას. აქ იქნებოდნენ არა მხოლოდ მხატვრები, არამედ საზოგადო მოღვაწეებიც. ფაქტობრივი სიმძიმე საზოგადოებისა იტვირთა დიმიტრი შევარდნაძემ, როგორც თავმჯდომარის ამხანაგმა. ამ თანამდებობას ჯერდება და არა ხელმძღვანელის. როგორც კი დაარსდა ხელოვანთა საზოგადოება, ერთ-ერთ პირველ შეკრებაზე მოიყვანეს ნიკო ფიროსმანაშვილი. იმ ისტორიულ კრებაზე ხატრებმა ჩაიხატეს ნიკოს პორტრეტი, რადგან დახმარება აღმოუჩინეს და ფულით დაეხმარნენ, რაც ნამდვილად ჭირდებოდა ნიკო ფიროსმანაშვილს. საზოგადოება შესწირა სურათი, რომელსაც ეწოდება ქორწილი კახეთში. ხედავს, რომ ფიროსმანი ასე ვთქვათ იკარგება ნელ-ნელა. მივიდა დიმიტრი შევარდნაძე გუბერნატორთან, შეაგროვეს ფული თვითონ თავისი ჯიბიდან, დაიარეს დუქნები და იყიდეს რაც შეეძლოთ და დარჩა უამრავი კიდე. შემდეგნაირად მოიქცა ჩეკოში. გამოცა ბრძანება, რომ ვინც ფიროსმანის ნამუშევარს ჩააბარებდა მთავრობას, ყველას გაანთავისუფლებდა გადასახადებიდან ამ ნამუშევრების პატრონებმა და თვითონ მოიტანეს ეს ნამუშევრები და აი ასე გადარჩა ფიროსმანი. აქაც ის პიონერია, როცა სრულად ახალგაზრდა მხატვრებს აძლევს აი ამ დობას სახელმწიფო სტიპენდიის სახით. დავით კაკაბაძე, ლადო გუდიაშვილი, შალვა ქიქოძე და შემდეგ უკვე ელენე ახვლედიანი და ქეთო მაღალაშვილი, რომელიც ევროპაში მიემგზავრდებიან. მიხეილ ჭიაურელი გერმანიაში გაემგზავრა ქანდაკების შესასწავლად. ის არის ერთ-ერთი პირველი კოლექციონერი, ვინც იწყებს თბილისური სკოლის ნამუშევრების შეგროვას ევროპული აღმოსავლური ხელოვნების და
თანამედროვე მხატვრობის, რა თქმა უნდა, და აი ცნობილ 1919 წლის გამოფენაზე თავს მოუყრის უამრავ მხატვარს, 15 მხატვარის 300-მდე ნამუშევარი. Galeria ვეღარ უზრუნველყოფს თავის გაბარიტებით თანამედროვე მხატვრების პრეზენტაციებს, გამოფენებს, ამიტომ დგება ისევ დიტოს იდეით ახალი სივრცის მოთხოვნილება, ეს არის მეტეხის ციხე. ის გადაწყვეტს, რომ საქართველოს ლუვრი შექმნას, მაგრამ თან ძალიან მნიშვნელოვანი იდეა ჰქონდა, რომ გადაარჩინა მეტეხის ტაძარიც. Წერილი წერილზე მიდიოდა მთავრობაში 1923 წელს. დიდი ზარზე იმით გადასცეს გასაღები ამ ციხის დიმიტრი შევარდნაძეს და ეს იყო მუზეუმი მეტეხი. ამ ფეთქებელთა ბრიგადაც კი მეაგზავნა ლავრენტი ბერიას, რომელსაც წინა უდგა, რა თქმა უნდა, დიმიტრი შევარდნაძე და თავის თანამოაზრეებთან ერთად მიდის ბერიასთან და მოლაპარაკებას ცდილობენ. დიმიტრი შევარდნაძის ძალისხმევა შედეგს გამოიღებს, მაგრამ ეს მას დაუჭდება იმის ფასად, რომ მას, ნუ ჯერ გაათავისუფლებენ, რა თქმა უნდა, მუზეუმის დირექტორის თანამდებობიდან მის წინააღმდეგ რაღაც საზარელი კამპანია დაიწყება პრესაში. მას უწოდებენ გარეწარს, ხალხის მტერს და ბრალად ცდებენ იმას, რომ სამუზეუმო არტეფაქტების იდეალიზაციას ახდენდნენ. ხელოვნთა საზოგადოება ისეთი ძალიან საინტერესო ჰიბრიდია, რომელიც აერთიანებს აკადემიური მხატვრობის ნიმდევრებსაც და ავანგარდისტებსაც. სხვადასხვა მედიუმის განვითარებასაც უწყობს ხელს, რაც ლოგიკურად დასრულდება უკვე სამხატვრო აკადემიის დაფუძნებითაც. 22 წელს გაიხსნა სამხატვრო აკადემია, მაგრამ ეს კონცეფცია უკვე 20 წელს არსებობდა. საქართველოში და კავკასიაში პირველი უმაღლესი სასწავლებელია, რომელშიც მისი ნდობით აღჭურვილი მხატვრები შემდგომში ასწავლიან. გახსენდება მასთანაც არის პირველი დაკავშირებული, ეს პირველი, რომელიც საოცარ ექსპედიციებს დაგეგმავს იმისთვის, რომ შეისწავლონ წარსული. იამ წარსულის საფუძველზე შექმნან თანამედროვე ხელოვნება. მხატვრები გაემგზავრებოდნენ იმ ძეგლებზე სამუშაოდ, რომლებიც დაღუპვის პირას იყო მისული, აუცილებლად ასლებს გააკეთებდნენ, ჩაიხატავდნენ რელიეფებს, მე ამას გამოიყენებდნენ ხელოვნებაცოდნეებით. აი ამ ყველაფრის პარალელურად, აი უზარმაზარი საქმისა, რომელიც მან ითავა, ამავე დროს შედგა ძალიან კარგი ხატვრადაც. და ეს მიუნხენის აკადემიის სკოლა მუდმივად იგრძნობა მისამ ხელწერაში, როგორც ფერმწერის, როგორც გრაფიკოსის და შემდეგ უკვე თეატრში, სივრცეში მხატვრის რეალიზებას ახდენს. ეს არის სწორედ მხატვარი, კოსტუმების ავტორი და ბუტაფორისა პირველი ქართული პანტომიმისა მზეთამზე, რომელიც თამარ ვახვახიშვილის მუსიკით დაიწერა. და მისი ეს რაღაცნაირი კავშირი მუსიკასთან შემდგომში გრძელდება, რა თქმა უნდა, ოპერაში მისი თანამშრომლობით, აბესალომ დაეთერი, ზაქარია ფალიაშვილის, თამარ ცფიერი, ბალანჩივაძის და შემდეგ უკვე არაყიშვილის თქმულება შოთარუსთაველზე. ის იყო თეატრალური მხატვარი, კინოს მხატვარი, იყო გრაფიკოსი, იყო ფერმწერი. დიმიტრი შევარდნაძეს ნახულობენ, უკვირთ, რომ საიდან აი ეს ცოდნა ფერწერის, როდესაც ახალი შემოსულია ზეთის ფერწერა საქართველოში. მან თქვა, რომ მე ფაქტიურად როგორც მხატვარსო თითქმის არ მიმოღვაწევია, იმიტომ რომ ძირითადად საზოგადო საქმით ვიყავი დაკავებულიო. ეს იყო რასაკვირველია თავმდაბლობა. აქ ფოვიზმსაც დაინახავთ, პოსტ იმპრესიონისტულ ფერთა გამასაც. მისი ფერწერული ნამუშევრების კომპოზიციები ჩაულებრივი, ნუ ბჭყალებში რა თქმა უნდა, ჩაულებრივი კინოკადრებია. როგორ არის მოჭრილი, ზოგჯერ როგორ ჭრის კაც, როგორ აახლოვებს ხედებს, როგორ იყენებს. პირველი ქართული მხატვრული ფილმი ქრისტინე სწორედ მისი მონაწილეობით არის შექმნილი. მსოფლიოს ერთ-ერთ უპირველეს ფილმების რიცხვში შედის ნიკოლოზ შენგელაიას ელისო. იმდენად ზუსტად არის დანახული ის ელემენტები, რომელთაც შეიძლება კადრში, თუნდაც ერთ კადრში შეიქმნას ატმოსფერო, თუნდაც სამოსის რომელიღაცა დეტალი, ორი თუნდაც პერსონაჟის განლაგება სივრცეში, ეს ყველაფერი ისეთი ქმედით ხდება სწორედ ხატვრის დამსახურებით, ეს არ ითქმება. ამას უბრალოდ გრძნობ.
ამავე დროს დიმიტრი შევარდნაძე იდგა ქართული საეკლესიო ხელოვნების სათავეებთან. ჭიათურის სამთო ტექნიკური სასწავლებლის კანკელი, რომელიც დიმიტრი შევარდნაძის მიერ არის შესრულებული, იყო ოთახი, სამლოცველო ოთახი ამ სასწავლებლის ფარგლებში. არქიტექტურული სტრუქტურაც თავისი ხედვით დაგეგმა და ფერწერაც ამ კანკელისთვის არის მისი შესრულებული. ივანე ჯავახიშვილი დიმიტრი შევარდნაძეს აძლევს ძალიან მნიშვნელოვან დაკვეთას. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისთვის შეასრულოს დიმიტრი გერბი, ეჭედი, უკვე სახელმწიფო მისცემს დავალებას, დამოუკიდებელი საქართველოს ჯარისკაცებისთვის ფორმა უნდა შეექმნა. საფოსტო ნიშნების მარკები, ფულადი ნიშნები, შრიფტის რეფორმა მას უკავშირდება, გამარტივდა ეს. არ იქნებოდა თანამედროვე ქართული ხელოვნება. არ იქნებოდა ის ისტორია, რომელიც ერთი საუკუნის წინ დაიწყო და დღესაც გრძელდება, სწორედ იმ ფუნდამენტზე, რომელიც მას შექმნა. მის ძალა ისეთი უზარმაზარია, რომ დღემდე ვგრძნობთ იმ გზას, იმ საფუძველს, იმ ფუნდამენტს და დღემდე აი ამ ფუნდამენტზე ვაგრძელებთ მუშაობას. ყველა ხელოვანი, რომელიც ვარ.